მოგესალმებით, მეგობრებო. შეპირებული როგორც იქნა ვიდეო მასალა, მე უკვე გამოვაქვეყნე ამ ახალ ფეიჯზე. ვიდეო მასალა არაჩემი, რა თქმა უნდა. როგორ ხდება ვიზუალიზაციის თვალსაზრისით, როგორ ხდება განაყოფიერება ადამიან ქალბატონების ხეულში, ეხლა მინდა უბრალოდ სიტყვიერად გავიარო თქვენთან. მთავარი ადამიანის ცხოვრებაში ეს არის ადამიანის მიერ ადამიანის შექმნა. იყო დედამიწაზე შემქმნელი, ამაზე დიდი ბედნიერება არ არსებობს. ის ადამიანები, ვინც სავსე კავებენ ორსულობიდან, რეპროდუქციულ დაგეგმარებას აკეთებენ, სადღაც მართალი არიან დღევანდელი ცხოვრებიდან გამომდინარე, შესაძლებელია, მაგრამ იმ ბედნიერებას, რასაც შვილის გაჩენა ჰქვია, არაფერი არასოდეს არ შეედრება და ამას ვერც ხელოვნურად, ვერც ინკუბაციით, ვერც სხვა რაიმე ხელოვნურით, თანამედროვე ცივილიზაციის მეშვეობით ვერ შექმნით. ყველაზე მთავარი გახლავთ ჯანმრთელმა წვენმა შექმნას ჯანმრთელი ბავშვი. როგორ, ეს უკვე სხვა საკითხია. გარდა იმისა, რომ მას სჭირდება სექსუალური აქტი, კიდე სჭირდება ორი ადამიანის ჯანმრთელობა. გარემო მიკროკლიმატზე აღარ ვსაუბრობ, ისიც უნდა იყოს ჯანსაღი, მაგრამ ორი ადამიანის ბიოლოგიურ, ფიზიოლოგიურ ჯანმრთელობას ყველაზე დიდი როლი აქვს ადამიანის ახალი სიცოცხლის გაჩენასა და განვითარებაში. შემდგომ, რა თქმა უნდა, ფსიქოსომატიკური ანამხსნელობითი ქმედებები უნდა იყოს დაფუძნებული სიჯანსაღეზე, როგორც სულიერ, ესე ფიზიკურ სიჯანსაღეზე. ძალიან მოკლედ ვედა თქვენ განვიხილოთ ახლა ის ფაქტორები, რაც უშლის ხელს ჯანმრთელი ორსულობის სწორად წარმართვას და ჯანმრთელი ბავშვის დაბადებას. უპირველეს ყოვლისა, უნდა ვიზრუნოთ მანამ სანამ ჩაისახება ბავშვი უკვე ჯანმრთელობაზე, როცა ჩვენ გვეკითხებიან, აი რა პერიოდიდან იწყებთ როგორც ექსპერტები თანამშრომლობას ბავშვებთან, მაგალითად ჩასახონდე 3 წლით ადრე. აი ეს ჩემი ცნობილი ფრაზა, ხო? რას ნიშნავს ეს? თუ დედა და მამა ჯანმრთელი არ არის, ბავშვი ღვთისმყოფელობით შეიძლება გარჩიტეს ჯანმრთელი, მაგრამ ხელიგანძრის თეორიაში აღარ იქნება მშობლების მხრიდან და აუცილებლად ის დანაკლისი, თუნდაც რესურსული და დეფიციტი სადღაც მაინც გამოულინდება ამ ბავშვს. ამიტომ მოდით თავიდანვე გავიაროთ, რა შეიძლება გავაკეთოთ, თუნდაც ასეთ მდგომარეობაში, როგორიცა თუნდაც კოვიდის მდგომარეობაში, რა შეგვიძლია გავაკეთოთ, რომ ბავშვი ჩაისახოს ჯანმრთელი, განვითარდეს ცხრა თვის განმავლობაში აბსოლუტურად ჯანმრთელი და მისთვის ეს 27 კვირა და 28 კვირა არ იყოს კატასტროფა. დედის მოცილი ბავშვისთვის არის 6-4 და მასში ბავშვმა თავი არ უნდა ექსნოს ჯოჯოხეთში. ნამდვილად ასე შეიძლება ვთქვათ, რომ ბავშვი იმიტომ კი არტირისო ჰქონდა ჩვენ მოსაზრება სამედიცინო აკადემიაში, რომ ალვეოლა შეიფს მნიშვნელოვანესი აირით, არამედ იმიტომ, რომ 6-4 და ნამდვილად დედამიწაზე 6-4 გახლავთ დედის მოცულადყოფნის პერიოდი და ყველაზე სანუკვარ საკვებად შეიძლება აღვიქვათ დედის რძე, რომელსაც ბავშვი მიიღებს დაბადებისთანავე. მეგობრებო, თავარი მინდა გითხრათ, რომ ორსულობა არ გახლავთ პრობლემა, ორსულობა გახლავთ ბედნიერება და თუ თქვენთვის არის ის პრობლემა, მაშინ მოსაგვარებელია რატომ არის ის თქვენთვის პრობლემა. უპირველეს ყოვლისა მინდა დაგისახელოთ რამოდენიმე მიზეზი, რამაც შეიძლება გაართულოს, შეინარჩუნოთ პირველ სემესტრში ორსულობა და იყოთ ამ პირველი სემესტრი რა ინტოქსიკაციის მსხვერპლი და ტოქსიკოზის მსხვერპლი, არამედ ნამდვილი ბედნიერების მსხვერპლი წყალებში, რა თქმა უნდა. პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ ნადრე ვასაკში, ეს მხოლოდ 18-17 საუკუნეში ან სხვა საუკუნეში იყო ნორმა გოგონების დაფეხმძიმებისა და შემდგომ ამ გოგონების როგორც ძედის ჩამოყალიბების მომენტი. დღეს ყველაფერი შეიცვალა. უბრალოდ არაფერი არ შეცვლილა სექსუალური ცხოვრებიდან თუ ვისაუბრებთ, მაგრამ შეიცვალა თვითონ ცხოვრების რიტმი. ჩვენ ვერაფრით ვეღარ შევედრებით, მაგალითად რიტმს 21 და 20 საუკუნე, მაგალითად 19 საუკუნის, ან თუნდაც 18 საუკუნის, ან 12, აი იცით, 12 წლის იყო და იფეუზიმა იმშობია რა, მეფე ხდებოდა 14 წლის ასაკში, 16 წლის ასაკში, ხელმძღვანელობდა სახელმწიფოს, მესმის. მაგრამ მე ჩვენ ვართ 21 საუკუნეში და ამ საუკუნეს თავისი უფლებები, თავისი წესები და თავისი ნორმატივები აქვს. რა თქმა უნდა, ის სადღაც ჩვენ თვითონ შევქმენით, მაგრამ შევქმენით.
და ამ შექმნილს ან ფეხდაფეხუნდ ან მიყოთ, ან უნდა შევცვალოთ უკეთესობისკენ, უარესობისკენ, შეცვლებისკენ. ყველა მექანიზმი კეთდება დღეს დედამიწაზე. მოდით რაღაც კარგი წარსულიდან შევინარჩუნოთ და რაღაც ახალს თუ კი შევქმნით, ის აუცილებლად იყოს სასარგებლო ჩვენი შვილებისთვის, რა თქმა უნდა. პირველ რიგში მინდა მე როგორც ექსპერტმა უარი უთხრა ჩემ საკუთარ შვილებს, მაგალითად გააჩინონ შვილი 12, 18, 14, 15 წლის ასაკში. დია ძალიან გაახალგაზრდა გარდატეხის პერიოდები, თუ რაღაც სადღაც 20 წლის უკან ბავშვები ძირითადად მენსტრუაცია ყალიბდებოდა 12 წლის ზემოთ, ეხლა ვხედავ 9 წლის ბავშვებს, 10 წლის გოგონებს, რომელსაც უკვე მენსტრუაცია ჩამოყალიბებული აქვს. მენოპაუზური თვალსაზრისით ძალიან გაახალგაზრდა ეგრეთ წოდებული კლიმაქსის პერიოდები, ნადრი 45 წლიდან ზემოთ, ეხლა 38 წლიდანაც კი შესაძლებელია, უშესაძლებელი კი არა, და ყოველ დღე თითქმის ხვდებით ამ არასასიამოვნო პროცესებს. რა თქმა უნდა, არის მოსაზრება, თუ მიდის წავიდე სხვის მენსტრუაციაში, არ არის შემო მეგობრებო, ყველა წასვლას მოსვლას არეგულირებს გარკვეული ჰორმონი და მისი ადრეული წასვლა ნიშნავს ქალბატონების ადრეული ჭკნობას, დაბერებას, ფიტოესტროგენულ სიმშილს, დეფიციტებს და ასე შემდეგ. მოდით ყველაფერს მიუდგეთ რაციონალური თვალსაზრისით. რა შეიძლება ახალგაზრდობას აქ ჩამოუყალიბების სინდრომით ამსაუბრობთ? საუბრობთ იმაზე, რომ გოგონას ორგანიზმი ჯერ არ არის მზად რეპროდუქციისთვის. რა შეიძლება გვიან ასაკს ვერაფერდავით ამხები გავრცელებულ ქვეყნებს არ დავასახელებ ტენდენციას, რომ აი 42, 43 არის. არა, კი, რა თქმა უნდა, ორსულობა უნდა შეეტყვის, მაგრამ ვერსაკვერ გაექცევით ბიოლოგიას. ამიტომ ანატომიის თვალსაზრისით, კლასიკური ანატომიური პროცესებიდან გამომდინარე 18-დან 25 წლამდე ეს არის იდეალური რეპროდუქციის პერიოდი, 25-დან 33 წლამდე გააზრებული რეპროდუქციული პერიოდი, 33-დან 40 წლამდე ეს არის შესაძლებელი, მაგრამ გარკვეული რისკის მატარებელი პერიოდი, 42 წლიდან 55 წლამდე, მანამ ჯერ კიდევ არის მენსტრუაციული ციკლი, ესეც შესაძლებელია, მაგრამ ძალიან სარისკო პერიოდი. ამიტომ მეგობრებო, მოდით ამას მე და თქვენ მიუდგებით, ასე ინტერნეტში ამოვიკითხე, არა რეალურად კლასიკურად როგორ არის ადამიანის ორგანიზმი. 50,000 წელია მისი მდგომარეობა არ იცვლება, ამიტომ მოდით კლასიკურად ღრმა ანატომიური ცოდნით მიუდგეთ ქალბატონებისა და მამაკაცების ჯანმრთელობას. ჩვენ ვერავინ არ გვავალდებულებს, არ გინდა თუ არა ჩემი მოსაზრება გავიზიაროთ ან სხვა რომელიმე მეცნიერის ან ექიმის ან ექსპერტის, მაგრამ ვალდებულებაში გვაქვს რამოდენიმე მოსაზრება მაინც განვიხილოთ, რომ ამ ობიექტური ან არაობიექტური ინფორმაციებიდან შევძლოთ ჩვენი ობიექტური, სუბიექტური, ჩვენთვის მისაღები და ჩვენი გარემოსთვის მისაღები გადაწყვეტილების მიღება. შემდგომ, ნუ ასაკზე გაკვირთ, საუბრობ, რა თქმა უნდა, ჩვენ გვექნება საშუალება ყველა ამ დეტალებზე მომავალში თქვენი მოთხოვნით ვისაუბროთ უკვე ვრცლად თითოეულ დეტალზე. ეხლა მინდა გისაუბროთ დაბალ მასაზე. ძალიან მოხშირდა ისეთი ფაქტორი, ან დიდ მასაზე თუნდაც, ხო? მოხშირდა რადიკალიზმი წონების ცვალებადობის თან მიმართებაში, ან სულ დიეტაზეა თელი საზოგადოება, ან ნახშეწყლობანი სწრაფი ნახშეწყლების შეწყვეტების ხარჯზე მუდმივად არის ეგრეთ წოდებული გაცხიმოვნების ფაქტორები, ორივე ერთგვარად და ერთნაირად ვნებს ადამიანის ჯანმრთელობას და განსაკუთრებით რეპროდუქციულ პერიოდში, ან განსაკუთრებით როცა წყვილი აპირებს შექმნა საოცრება. დიახურსლობა ნამდვილად საოცრება, იმიტომ რომ მისი შემდგომი შედეგი გახლავთ ახალი პიროვნება. და თქვენ წარმოიდგინეთ, ტვინი როგორც კი მოიაზრებს და მიიღებს სიამოვნებას ახალი სიცოცხლისგან, უკვე ის ხდება, ხალი ლამაზდება, აი იმის ირგვლივ სამყარო იცვლება, ფერები იცვლება, თუ რა თქმა უნდა ყველა პროცესი სწორად მიმდინარეობს. ამიტომ კიდევ ერთი მაღალი წონა, დაბალი წონა ერთნაირად ვნებს ორგანიზმს და კორექცია ესაჭიროება. რა თქმა უნდა, გენეტიკას ვერაუვლით მხარს, თუმცა მისი კორექცია შესაძლებელია და რატომ უხდა მაგალითად 7 კვირამდე, 5 კვირამდე ბავშვის ქალბატონის მიერ ნაყოფის დაკარგვა, ეგრეთ წოდებული ბიოლოგიური, ფიზიოლოგიური აბორტი, ამას გენეტიკასთან აქვს კავშირი, თუმცა არა გამსაზღვრელი, მაგრამ წარმოიდგინეთ 100%-დან
თუ თქვენ არასწორი კვება გაქვთ, აი 100% ჩამთვალოს საუბრო. 40%, 35-40% განსაზღვრავს გენეტიკა, ხო? მოდით ხელი შევუწყოთ დანარჩენ 60%-ს, მაინც თუ ჩვენ გენეტიკაში გვაქვს რაღაც ხარვეზი, ხო? ხო შესაძლებელია ესეთი მომენტი. და ჩვენ მივიღებთ უმრავლესობის პრინციპს, ანუ ჩვენი ორგანიზმი მზად იქნება და მარცხოს თუ არა, ყოველ შემთხვევაში დააკორექტიროს საკუთარი, ანუ მცირესობაში აყოფოს თავისი ეწოდებული ცუდი გენეტიკა, იმიტომ რომ გენეტიკიდან გარდა ცუდისა ჩვენ ხო კარგსაც ვერცხებულობთ, ხო? ამიტომ მეგობრებო, აი მე ძალიან მინდა რომ ჩემშულიშვილებს შემეფერის თვალი კონდეს და მაქვს იმედი რომ ყველაფერს გავაკეთებ ამისთვის. რა არის ეს ფერი? ეს ფერი დეფიციტური ფერია, მაგრამ მე ძალიან მინდა კონდეს შვილებს, არა აქვს ამ შვილიშვილებში მინდა კონდეს რეალიზებული. ეხლა მინდა ვისაუბრო ისეთ ფაქტორზე, როგორიც არის მაგალითად ჩვენი გარემოცვა, ჩვენი ფსიქოსომატიკური მდგომარეობა, სტრესული გარემო, რომელიც ძალიან უნებს ჩასახვას შემდეგ ბავშვის ემბრიონულ განვითარებას. ასევე მინდა ვისაუბრო იმაზე, რომ ძალიან რთულია დღეს დავიცვათ თავი მძიმე მეტალებისგან, ხო, ტოქსინებისგან, რადიაციული ფაქტორი ძალიან მაღალია, მაგრამ ჩვენ გვაქვს მექანიზმები, ყველა ჩვენ გვაქვს მექანიზმი თავი დავიცვა. შეიძლება რადიაციას ვერ გავუკლავდე, მაგრამ სოლარიუმში გავათენო და დავაღამო, ეს არის ხელოვნური მანიფესტირება ინტოქსიკაციის ჩვენ სხეულზე. თუ შემიძლია თმები დავიბანო ნატურალური მცენარეული შამპუნით, რატო უნდა გავეკიდო მოდას და რაღაც შემადგენლობის ფლანოიდური, არაფლანოიდური შემადგენლობის და საშინელი ინტოქსიკატორების ხარჯზე შექმნილი მრეწველებისთვის მხოლოდ სასარგებლო, ფინანსურად სასარგებლო ქმედებაში გავყო თავი. არ ვსაუბრობ იმას, აი პროფესიონალური შამპუნი მაგალითად, ხო, რას ნიშნავს პროფესიონალური? მაგრამ მომენტალურად გადმჭებთ სირბილის შეგრძნებას და გაქვს ძალიან კარგი სურნელი. მეგობრებო, როდის ყოფილა, რომ ძალიან სწრაფი ეფექტი ყოფილიყო სასარგებლო? ფაქტიურად აი 70% ჩვენ ცხოვრებაში, რაც რთულად მისაღწევია, ყოველთვის მეტად ეფექტურია. ამიტომ ყოველთვის დაფიქრდით, როცა აი ასეთ სწრაფ სიამოვნებაზე მიდგება ჯერი. ეხლა მინდა, რადგან პარფიუმერია ზოგადად შევეხე, ზოგადად მინდა გითხრათ, რომ ორსულობამდე და ორსულობის პერიოდში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, რამდენად ნაკლები იქნება თქვენს პარფიუმში, თუნდაც სარეც საშუალებებშიც კი ეგრეთ წოდებული ტოქსინი. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს, მეგობრებო. არ ვსაუბრობ ისეთ მავნეჩვეებზე, როგორც არის ყავა, ალკოგოლი, ნიკოტინი, ნარკოტიკი, ხო, გაზიანი სასმელები, თუნდაც დიდი რაოდენობის ნახშირწლოვანი კვება, ხო, ამის რეგულაცია ხომ შეგვიძლია? ეს არის ზუსტად ის 60%, რაზეც მე გესაუბრები, ჩვენი ჯანმრთელობის თუ არ ჩავთვლით გენეტიკას. და ასევე არსებობს ფოსმაჟორი, არსებობს ჩვენთან უცნობი ეთიოლოგიის ფაქტორები ჯანმრთელობის თვალსაზრისით, რომელსაც ჩვენ ვერ ვაკონტროლებთ, მაგრამ თუ იმუნიტეტს ვაკონტროლებთ, შანსი რომ ნაკლები სირთულებით გადავლახავთ ამათუნ პრობლემას ყოველთვის უფრო მეტია. ძალიან მინდა ხაზი გაუსვა, აი თანამედროვე ქალბატონებს ახასიათებ, თუ რამე ელექტრო ხელსაწყო არსებობს ბავშვების მოვლის საშუალებასაც კი წინასწარ მათ ოთახებს ისე გააწყობენ ათასნაირი ნათურებით, გასათბობი ლეიბებით, ასე შემდეგ. მეგობრებო, რაც მეტი იქნება ბუნებრივი გარემო, მით უკეთესი თქვენი შვილისთვის, და რაც ნაკლები იქნება ელექტრო ტალღური დარტყმა, მით უკეთესი თქვენი ორგანიზმისთვის, დაწყებული ტელეფონიდან დამთავრებული მაციფრით, მაციფრის გარეშე ვერ იქნებით, მაგრამ ზოგადად ვამბობ დამატებით ხელსაწყოებზე. აი რაღაც განსაკუთრებული უთო გჭირდება თქვენი ბავშვის, მესმის რომ თქვენ ბედნიერი ხართ, გინდათ რომ თქვენ შულს ქონდეს ყველაფერი საუკეთესო, მაგრამ ზვირადღირებული თანამედროვე სულაც არ ნიშნავს საუკეთესოს. უნდა შევთანხმდეთ ამაზე, სხვა გზა არ აქვს. სტრესი ყველაზე დიდი საშიშროება ორსულობის, ან ორსულობამდე პერიოდში გახლავთ სტრესი. სტრესი გამოწვეული შეიძლება იყოს ორი ფაქტორით: არსებული ორგანიზმის დეფიციტები შეიძლება იყოს გამსაზრული თქვენი სტრესის, და თქვენი სტრესული შეიძლება ითქვას ზედმეტი ფიქრისგანაც მიღებული სტრესი შეიძლება გახდეს დეფიციტების წყარო, იოლად დაიწვას მაგალითად ისეთი უმნიშვნელოვანესი ჰორმონი, თუმცა მას დ-ვიტამინს ეძახიან, მაგალითად როგორცა დ-ჰორმონი. ხო, ამიტომ მეგობრებო, იცი ძალიან ბევრ ომეგას ვამ, ძალიან ბევრ დ-ვიტამინს, და მაინც არ მაქვს ნორმაში. რომ საუბრობს ეს ადამიანი, მე უკვე ხვდები, რომ ერთი ნორმა დ-ვიტამინის, მაგალითად საუბარში ეს ადამიანი მიწვევს ხუთ ნორმას. და ხუთ ნორმას არ სვამს, იმიტომ რომ
ფლაკონს, აი ჭურჭელზე ინსტრუქციაში წერია 2 წვეთი, 3 წვეთი, 10 წვეთი. მეგობრებო, მოდით ჩვენი სიტუაციიდან გამომდინარე, ვისაუბროთ რა, როგორ და რისთვის. ყველაფერი ინდივიდუალურია და D ვიტამინის მიღებაც ინდივიდუალურია. მეთოდიკური ფაქტორი, მისი ფარმაცევტული შემადგენლობა, მისი მიღების წესები, თქვენი ცხოვრების წესები უნდა ემთხვეოდეს ინდივიდუალურ მდგომარეობას. შემდეგ, რა თქმა მინდა, გითხრათ, რომ ნორსულობების უმრავლესობა რთულდება არსებული პათოლოგიების ფონზე. ვიღაცას მეორე ჯგუფის დიაბეტი, პირველი ჯგუფის დიაბეტი, თვალის დაავადებები, ფილმის ტოქსიკოზები და ასე შემდეგ. ეს უნდა იყოს წინასწარ გათვალისწინებული, სერიოზულ კონტროლზე უნდა იყოს აყვანილი პაციენტი, რომელიც აპირებს მომავალ უფროსად. ის პაციენტი არ არის, ის დედიკოა, მამა, დედა, მათი გენეტიკა უნდა იყოს სწორად შესწავლილი. ერთი სიტყვით, ახლა გაგირთულეთ ძალიან ცხოვრება და ფიქრობ, საერთოდ აღარ მინდა შილი, ხო? არა, მეგობრებო, ღირს ეს ყველაფერი იმათ, რომ გაჩნდეს ახალი სიცოცხლე, თქვენი ლამაზი თვალებით, თქვენი ლამაზი სხეულით, შეიქმნას კიდევ უფრო დახვეწილი, კიდევ უფრო ჯანმრთელი ახალი სიცოცხლე. და ფიქრობ, რომ დემოგრაფიული თვალსაზრისით ორმა ადამიანმა უნდა შექმნას მინიმუმ 5 ადამიანი, რომ დემოგრაფიული თვალსაზრისით წავიდეთ წინ და არ გაგვასწროს თელმა დედამიწა. ჩვენ სამწუხაროდ დემოგრაფიაში ძალიან გვიჭირს, მაგრამ თუ ესე გაზრებულად მოაზროვნე იქნება წვილი, ბავშვებიც იბადებიან ჯანმრთელი და შემდგომი ბავშვის გაჩენა თქვენთვის აღარ არის ტრაგედია და წმალება და ტანჯვა. ღმერთო, ეს გამაზრდევინე მეორეზე, როგორ ვიფიქრებ, ეს ფრაზა გახლავთ, ან თავის საკუთარი თავის მტერი ადამიანის ფრაზა, ან ადამიანის, რომელმაც თავის დროზე არასწორად ან დროში არჩია ურსულობის, ან მისი სოციალური სტატუსი ვერ განსაზღვრა სწორად, ან ვერ განსაზღვრა საერთოდ რა არის ურსულობა. სათუდ ერთი წიგნიც კი არ გადაშალა, რომ გაეაზრებინა რასთან ქონდა საქმე. ჩვენ არა ვართ ცხოველები, უკვე ჩვენ ძალიან გევართ ცხოველებს და ცენარებს ბევრი ფაქტორით, მაგრამ ჩვენ მთავარი გვაქვს სული და გონებრივი განვითარების სხვა ექვივალენტები. თამავდროულად ჩვენ განსხვავდებით ყველასგან წმენით, რომელიც არც მცენარეს, არც ხოლეს არა, ამიტომ ჯერა ძალიან, რომ ჩვენ რაღაც საოცრებამ შევქმნა და ამიტომ ყველა ჩვენგანი ვართ საოცრება და მეორე ესეთი არ მეორდება, ხო? და მინდა რომ აი თქვენი წყვილობის შედეგი იყოს კიდევ ერთი საოცრება და კიდევ ორი და სამი და ხუთი და 10 საოცრება. შემდგომ რომ არ დაგვავიწყდეს მთავარი ფაქტორი, ხშირად მესმის, რომ აი საუკეთესო ექიმებთან დავდივართ, ასე შვებით, ისე შვებით, ისიც საუკეთესო ექიმი ვინ არის? გამოცდილი ექიმიც არა, ზრუნველი ექიმი. აი მე მინდა გირჩიოთ, თუ თქვენ გაგიმართა და მაღალი პროფესიონალიზმის ადამიანი ამავდროულად პოულობს დროს, მაღალი პროფესიონალ ადამიანზე დიდი მოთხოვნა რეიტინგულად, და თუ ის მაინც პოულობს დროს, რომ თქვენზე იზრუნოს დღედაღა, მაშინ თქვენ ძალიან გაგიმართლად. მაგრამ თუ რეიტინგი შედგა და სპეციალისტს დრო არ აქვს თქვენთვის, ის უკვე კარგავს პროფესიონალიზმს ჩემს თვალში, როგორც მომავალი ბებიის თვალში, ხო? და თქვენს თვალშიც უნდა კარგავდეს დროს. მე ამ დროს გირჩევთ თქვენ მთავარს, ძალიან ზრუნველ სპეციალისტ, რომელიც თუ თვითონ არ იცის, იმის უნარიანობა მაინც აქვს, გადაგამისამართოთ სწორად. შეგიქმნათ ის განწყობა, რომ ის არამხოლოდ განწყობის თვალსაზრისით, არამედ რეალური ქმედებით გაჩვენოთ, რომ რაც მან არ იცის, თვითონ თქვენთან ერთად ძიებაშია. მე ასეთ ექიმებს ყოველთვის მივესალმები და ჩვენ როგორც ჯანმრთელობის ექსპერტები მზად ვართ თანამშრომლობისთვის ვიწრო სპეციალიზაციის ექიმებთან, რომ ვაჩვენოთ ჩვენ რა შეგვიძლია. ჩვენ შეგვიძლია იმაზე მეტი, ვიდრე ფიქრობენ მედიკოსები და ვიდრე ფიქრობს თვითონ დედიკო, რომელიც ახლა მისმენს. ახლა მე მისმენს მხოლოდ ჩემი თანამოაზრეები, ადამიანები, რომლებსაც ნამდვილად ვენდობი და ნამდვილად მიიღეს უკვე ჩვენთან შედეგები. ამაზე დიდი ბედნიერება არ არსებობს. ამავდროულად მინდა დავკორექტიროთ და გითხრათ, რომ მიუხედავად იმისა, რომ გახლავართ ხაბაროვსკის შერეული აღმოსავლეთ, ის სამედიცინო აკადემიის კურს დამთავრებული, კარგი პრაქტიკა მაქვს, დიდი პრაქტიკა საექსპერტო მდგომარეობაში, მე თავსვლი უფრო არა ექიმად, არამედ ექსპერტად, რომელიც იკვლევს გამომწვევ მიზეზებს და ესეც მინდა მომმართოთ, თუ ჩემთან ურთიერთობას აპირებთ.
მარიკა ჯანმრთელობისა და კვების ექსპერტი. აი ასე იცით რატო სწორედ ამ პროფესიიდან იწყება ყველაფერი. ამ პროფესიის არქონით იწყება დიდი დაავადებები და ამ პროფესიის პროფესიონალურად გამოყენებით იწყება დიდი ბედნიერება, რომელსაც ჯანმრთელობა ქვია. ამიტომ მეგობრებო, მე მოგესალმები თქვენ ახლა ამ წუთში როგორც ექსპერტებს, ვინც მისმენს და ვისაც ეს ვიდეო გამოადგება, ანუ თქვენს ირგვლივ ადამიანებს მათ მიმართავ, გაიაზრონ, რას ნიშნავს საერთაშორისო ექსპერტის სტატუსი ჯანმრთელობის დარგში. აი ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მიუხედავად ყველა ჩვენი სტატუსების, ამ თავარი გახლავთ იყოთ საინტერესო და მზრუნველი ექსპერტი ყველა ადამიანის მიმართ. გონი ეს ჩვენ გამოვდის, ამიტომ 1400 თანამშრომელი მყავს და 10000-ობით გამოჯანმრთელებული ადამიანი ჩვენ სისტემაში. უფრო სწორად, მყავს ადამიანი, რომელმაც ვერსად ვერ მიიღე შედეგები და ჩვენთან მიიღე შედეგები. ან ადამიანმა, რომელმაც გადაწყვიტეს არ დაელოდონ დაავადებას, რომელიც ასაკობრივად მაინც მოდის და მოახდინონ კორექცია საკუთარი გენეტიკის, არსებული მდგომარეობის და მომავლის. ამას ქვია გონიერი ადამიანი. და ის სწორედ ამით განსხვავდებით ყველაფრისგან, ყველა სულიერი მდგომარეობისგან. შემდგომ მინდა ვისე გთხოვო მამაკაცებს, ქალბატონებს, ისედაც არ გვიოლდება ურსულობა, ფემძიმობა, შვილით გაჩვილის გაჩენა და შემდგომ ისე აღსავდა და მინდა თქვენი როლი იყოს არა მხოლოდ ჩასახვის ფაქტორით, არამედ თქვენი როლი იყოს მთელი 9 თვის განმავლობაში ძალიან მნიშვნელოვანი. ერთით მინდა დაიწყოთ პარტნიორთან ურთიერთობა თქვენს მეუღლესთან, საყვარელ ქალბატონთან ურთიერთობა სიმართლით. თუ რაიმე დაავადება იყო გადატანილი ახალგაზრდობაში, ამის შესახებ თქვენმა გინეკოლოგმა აუცილებლად უნდა იცოდეს, ენდოკრინოლოგმა, გინეკოლოგმა, თქვენმა საოჯახო ექიმმა, თქვენმა ექსპერტმა ჩვენი სახით, ხო? მინდა მივცი ესეთი რეკომენდაცია მამაკაცებს, რომ მაქსიმალურად გაითავისუფლონ დედის მდგომარეობა, რა პროცესები ხდება ამ დროს დედის ორგანოში, აბსოლუტური გარდაქმნა ხდება. ერთხელ BBC-ს აქვს ფათაშორის კარგი მასალები, მე შეგეცდები მათაც მოგაწოდებთ, აუცილებლად გადახედეთ ჰორმონალურ ფონზე, მოლეკულებისა და უჯრედების დონეზე რა ხდება დედის ორგანიზმში ამ დროს. ჩვენ გვექნება პირველი შეხვედრები თქვენთან და გავიართ ამ დეტალებს კიდე ცალ-ცალკე, მაგრამ აუცილებლად მამაკაცებო, გადახედეთ იმ ვიდეოს, რომელიც მოგაწოდებთ და მისი ფსიქიური განყოფილებაც შეისწავლეთ კარგად. გინდა გითხრათ, რომ ქალბატონის ურსულობა, თქვენი საყვარელი ქალბატონის ურსულობა თქვენი გამოცდა არის, თქვენი ეგოიზმისადმი მიდგომას დაგვანახებს, დაგვანახებს რამდენად მტკიცია თქვენი ფსიქიური და ფსიქოლოგიური მდგომარეობა. სწორედ ბავშვი ხდება კათალიზატორი, არ გეკონოთ რომ ბავშვით ნარჩუნდება ოჯახი, მაგრამ ბავშვი ზუსტად ვლინდება მამის სისუსტეები. ამიტომ მეგობრებო, ქალბატონებს მიმართავ, თუ თქვენ ცუდად იცნობთ თქვენს პარტნიორს, ორსულობა მას ძალიან კარგად გაკაცნოთ. ასევე მინდა გითხრათ, რომ მავნეჩვეებზე უნდა აიღოთ ხელი თუნდაც 9 თვის განმავლობაში მაინც, ან მანამდე, რომ თქვენი ბავშვი გაჩნდეს ჯანმრთელი. ბავშვი დიდი სიამოვნებაა, მაგრამ ის სიამოვნება მაშინ კი არა, რომ თქვენ უკვე ხალ ჩაგიდებული დაკავთ, ასე ერნობთ ქუჩაში, მანამდეა დიდი სიამოვნება, სანამ თქვენ მასზე ფიქრობთ ჩასახვამდეც კი. რაც შეეხება გასახარებელ ინფორმაციას, მინდა გითხრათ, რომ თქვენ ალბათ უკვე ხარობთ, იმიტომ რომ სექსუალური თქვენი ცხოვრება ნამდვილად სასიამოვნო უნდა იყოს საყვარელ ქალბატონთან და ორსულობის მეორე მესამე პერიოდში თქვენ შეგიძლიათ გააგრძელოთ სექსუალური ცხოვრება ქალბატონის კომფორტული ზონების ფიქსირების შემდგომ. მიმეხვით ალბათ რაზე ვსაუბრობ და ასევე მინდა გითხრათ, რომ ყველაზე დიდი მზრუნველობა ამ შემთხვევაში გავალიათ თქვენ და თქვენ ხართ თქვენი მეუღლის ექსპერტი, სამედიცინო კვებითი ფსიქოლოგიური ექსპერტი, ანუ თქვენ ხდებით ჩემი კოლეგა ფაქტიურად, როცა თქვენ ზრუნველობთ ჩვენს პატარა ბავშვზე, რომელსაც ჩვენ გავზრდით ერთად. რას ნიშნავს გავზარდოთ ჩვენთან? კვების რაციონის ფიქსაცია გახლავთ ჩვენი როგორც საერთაშორისო ექსპერტების მთავარი დავალება. ამიტომ თქვენი მეუღლის ჯანმრთელობაზე ვიზრუნებთ იმ 85%-ით, რასაც ქვია ნაწლაური სისუფთავე და ჰიგიენა მედიცინაში. შეიძლება ადამიანს არ კონდეს საშუალება იყიდოს ჩვენი უნიკალური მამობოქსი, მაგრამ ის რომ ჩვენ ვიზრუნოთ ქალბატონის სხეული მთლიანად მოუხსნათ ინტოქსიკაცია, ანუ ტოქსიკოზის ფაქტორი და ყველა ორგანო მუშაობდეს იდეალურად, რომ დაბადების შემდგომ დედიდან არ წაიღოს მთელი რესურსი ბავშვმა და ქალი არ დარჩეს ეგრეთ წოდებული
ქრონიკული დაღლილობის სინდრომით, მე ვისწვენი ფშლების მტრევით, ჩვენ ყველა მექანიზმში მომთავაზებთ, რომ ოსლობის შემდგომ თქვენი ლამაზი მეუღლე ისევ დარჩეს ლამაზ ქალბატონად, მაგრამ ბავშვი გახდეს მისთვის არა ტვირთი, არამედ დიდი სიამოვნება. და აი აქ ჩვენი როლი არის უზარმაზარი ნამდვილად. რეკომენდაცია მინდა ქალბატონებსაც მივცე, არ ვსაუბრობ გასეირნებაზე, არ ვსაუბრობ სწორ სექსუალურ ცხოვრებაზე, არ ვსაუბრობ ამაზე, იმიტომ რომ ეს ისედაც ნორმაა. სწორი კვება, ქალბატონი ზოგადად იცით ალბათ ჩათვლით რომ გენდერული თანასწორობის მოწინააღმდეგე ვარ, მაგრამ ის რაც მამაკაცისთვის ჯერ კიდე ბიოლოგიურად ასაკანია, ქალბატონისთვის უნდა იყოს შეუძლებელი. არ დანდოთ კიდევ ერთხელ გეუბნებით ბრალი თანასწორფლებიანობის ამთებში. იცით რას გეტყვით? ბიოლოგიაში ქალის როლი იმდენად დიდია ორსულობისა და რეპროდუქციულ ფაქტორში, რომ თქვენ ბევრი რამის უფლება არ აქვთ. ბიოლოგიურად არ აქვთ, განამე თქვენ სიურდიულ უფლებებს ეხები. იცით, კაცის მიერ მიღებული ნიკოტინი და ქალის მიერ მიღებული ნიკოტინის, აი თუ შეიძლება რომ თუ გაქვთ მასალები და მეც შემოგთავაზებ, მიკროსკოპის დონეზე განხილული ეს თემა გაგიკვირდებათ რაოდენ განსხვავდება. როგორ შეიძლება ამ ბიოლოგიური ფაქტორ შეეწინააღმდეგოთ? არ შეიძლება. აქ არანაირ თანასწორობაზე საუბარი არ არის. რა თქმა უნდა, არც ერთმა არ უნდა მიიღოს ამ ნაკონდეს მომენტში, მაგრამ თუ არჩევანს ვაკეთებთ ქალისთვის, ეს არის პირდაპირ მისი სისხლით გადაწოდება ბავშვზე. აი თქვენ ფაქტიურად პირდაპირ ვენიდან უსხავთ ბავშვ მავნეჩვევებს და ვენიდან უსხავთ ბავშვ ფაქტიურად ჭიპლარიდან ამ შემთხვევაში უსხავთ ბავშვ პლანცეტიდან უსხავთ საშინელებას. ამიტომ თქვენი როლი ძალიან მაღალია და თქვენი უფლებები ამ შემთხვევაში დარღვეულად ჩამიტვალეთ, თუ მე თქვენგან რადიკალურად მოვითხოვ როგორც ექსპერტი შეწყვიტოთ სასწრაფოდ თუ ამპირებთ ფერწიმობას მავნეჩვევების განვითარება თქვენში, თუნდაც ის გიწყნარებთ ვითომ ნერვებს. აი ძალიან ხშირად ამდილი ფიქრობდი სწორედ, რომ ახალგაზრდა ქალბატონი მოდელი სხვათაშორის ცნობილი ქართველი ჩემთან სტუმრობდა და რომ ვკითხე კი, მაგრამ რა სიამოვნებას იღებთ ამ ნიკოტინის მიმართ? აი ქალბატონო, მარე ყავას რომ ამადუღებო დილიდანვე, წყალით ვერ დალეული, რა წყალზია საუბარი? და თუ არ გავაბოლეო, ბოდიში ვხდი ეხლა შეგავა გარიზმში ჩამიტვალოთ. აი არ ვიცი რა ვაკეთ. ყავის დალევის დროს რა უნდა აკეთო? თორა კარგი ყავით მიღებული სიამოვნება, მაგრამ გირჩევდით მეთქი ჯერ წყალი დაგელიათ მეთქი და გამოგეღვიძებიათ ღვიძლის თეორიაში, შეგეყვანათ თვითონ ღვიძლი მეთქი, რომ ის ღვარძლად არ გექცეთ მეთქი. ეს ქალბატონი ალბათ ჩემთან აღარც მოვა, ხო? მაგრამ ჩემს სიტყვებს აუცილებლად დაიხსოვებს და აი თქვენ ეს სიტყვები შეგიძლიათ ასევე გაავრცელოთ. ვიყოთ ჩვენ სუბიექტურები, ვიყოთ ჩვენ თქვენი უფლებების დამღვევები, მაგრამ ვიყოთ ჩვენ მზრუნველები და ვიზრუნოთ ამ დარღვევებით ჭალებში, რა თქმა უნდა, თქვენი ბავშვების ჯანმრთელობას. და ვინ გამოდივარ ჩვენ? მზრუნველები. მზრუნველი მედიცინა მისი მთავარი გააზრებით ნიშნავს მზრუნველობას. არ მინდა მიგიყვანოთ სამედიცინო ასპექტამდე, მინდა მიგიყვანოთ საპროფილაქტიკო ჯანმრთელობამდე, ანუ მედიცინამდე. აქამდე მინდა მივიყვანოთ თქვენი თავი. მეგობრებო, განსაკუთრებით მინდა ხაზი გაუსვა ორსულობის პერიოდში პარფიუმერიის მოხმარებას. აი ჩვენ ბევრჯერ გვექნება საუბარი და არ ვაპირებ გაჩერებას ამ თემაზე. ყველაფერს უნიაზდის მეთქი, ესე ვიცი, თქვა მეტროში შეხვალ ქალს, შანელი ხუთიც რომ ქონდეს კერძი მიღებული, თმების შამპუნის სუნი, მაიკაპს თავისი, თუნდაც ამ ინგრედიენტებს თავის პარფიუმერის სუნი აქვს, სუნამო, იღლიდეს დეზოდორანტი, გარეცხილი საეცხი გარკვეულ სურნელოვან თხევად სითხეებში და არა თხევად სითხეებში, ყველაფერს სუნი აზის და უკვე იკარგება მთავარი სუნი, სისუფთავის სუნი. თუ თქვენ გონიათ, რომ რაც მეტი არაბენია მაგალითად თქვენს და რაც მეტი ბრენდირებული ეს თქვენი პარფიუმი, მით მეტი გემრიელად გამოიყურებით, ძალიან ცდებით. ყველაზე დიდი სუნამო გახლავთ სისუფთავე და შემდგომი თქვენი ფსიქოსომატიკური პორტრეტისთვის შესაბამისი სწორად გათვლილი კარგი სუნამო. რაც შეეხება სხვა სახის, თავის, კანის, სხეულის, ტანსაცმეთმოური საშუალებებს, ის ყველა უნდა იყოს უსუნო და ნატურალური. ამ ფონზე ერთი წვეთი კარგი სუნამოც გაიჟღერებს სხვა უკეთით. აი ეს რჩევა მინდოდა მომეცა დღეს თქვენთვის. და მთავარი,
ორსულობა არაურსო არაქმას მნიშვნელობა 85% ჩვენი ჯანმრთელობის განლაგებულია ჩვენი იმუნიტეტის სრულ ნაწლავში, მას ქვია აკადემია, ჯანმრთელი მეგობარი ლაქტობიფიდო და არა მხოლოდ ბაქტერიების განვითარებისა და გამრავლების ცენტრში. ჩვენ კვებაზე ვისაუბრებთ ხანგრძლივად და ყოველთვის. ჩვენ შეგვიძლია დავაკორექტიროთ ჩვენი გენეტიკაც კი სწორი კვებით. ნახეთ, სტერეოტიპული კვება აყალიბებს გენეტიკას. თუ თქვენ დებებიას აწუხებ და ნავლის პუშტი აწუხებს დედას თქვენს და თქვენ შვილს, აქ გენეტიკა არაფერ შუაშია, მაგრამ ის ყალიბდება მუდმივი საუკუნეობრივი არასწორი კვების ფაქტორით, კვების სტერეოტიპიდან მიღებული დარღვევა. ანუ მაგალითად, ჩემს გენეტიკაში ასე იყო, ყველას აქვს ეს პრობლემა, ყველას ჰქონდა და მივხვდი, რომ ძალიან ჩვენზე მოქმედებდა სურნელოვანი საკმაზები, ეგრეთ წოდებული სანენერგო. ამ მოვიღე რაციონიდან და თავხსნო ბწყინვალე. თქვენ წარმოიდგინეთ, წონის კორექციის განხორციელებაც კი მოხდა, ეგრეთ წოდებული გამაღიზიანებელ მადის ამზნებ საშუალებების მოხსნის შემდგომ. საკვების გემოგავი კი უკვე 5 თვეა, თუმცა ხო ძალიან გემრიელი ყოფილა, ხორცი ცალკიაღებული, თევზი, სტაფილოზი ასე შემდეგ. ჩემი ოჯახი ძალიან აზავებდა სხვადასხვა საკმაზებით საკვებს და ამიტომ ჩვენ ყველამ დაუკარგეთ ისეთი მნიშვნელოვანი რგოლი, როგორიც არის ნავლის პუშტი. რამდენად მნიშვნელოვანია, ახლა წარმოაჩენთ გეუნებით. გეუნებით ძალიან და ამაზე აუცილებლად ვისაუბრებ შემდგომში. არც გაბედოთ მილიონჯერ გადამოწმების გარეშე დაკარგოთ ორგანოები, რომელიც ღმერთმა თქვენში ჩადო დაბადებისთანავე. ნუშისებრი ჯირკვლების კი უმთავრესი ორგანოებია და არ ვემუქრები პირდაპირ ახლა ყველა იმ სპეციალისტს, რომელიც სასიცოცხლო მნიშვნელობისა და არასასიცოცხლო მნიშვნელობის ჯერში აყენებს ამა თუ იმ ორგანოს. თქვენ რა იცით ნავლის ბუშტის ოპერაციის შემდგომ, რა სასიცოცხლო ორგანოს შეექმნება საკმე? სასიცოცხლო ჭყალებს, რა თქმა უნდა. ყველა ორგანო უმნიშვნელოვანესია. ერთი თითი ამ თითის დაკარგვით, თუ ამ თითის დაკარგვით ხელს აკლდება 5 თითიდან აუცილებლად. დაიხსოვეთ, რომ არასოდეს არ განიხილოთ, ამოვიღებ, მოვიშორებ, გამთავისუფლდები. ეს ფრაზები ჩვენ თან ურთიერთობაში ამოიღეთ, მაგრამ საფუძვლად რამ გამოიწვია? ჩემი ვარა სწორი ფეხმძიმობის, ორსულობის, ამა თუ იმ ორგანოს მდგომარეობის გაუარესება. აი აქ მე თქვენ დაგეხმარებით. ამ ვიდეოს თან გამოუქვეყნებ რამოდენიმე პროდუქტს, რომელიც ნამდვილად წაკადგებათ. ჩასახოთ ჯანმრთელი ბავშვი, განავითაროთ სხვათვის განმავლობაში ის მუცლად ყოფნის პერიოდში, დაბადოთ ჯანმრთელი ბავშვი და შემდგომ ვისაუბრებთ სწორად მის გაზრდასა და აღზრდაზე. გისურვებთ კარგ დღეს, შევხვდებით ხშირად თითქმის კვირაში სამჯერ და ყველა თქვენ შეკითხვას გამცემ პასუხს აი ასეთი მომართვებით. ხვალამდე.